მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ გადაცემა ყვითელ მიქს, მე კი ამ გადაცემის წამყვანი თიკა ხუჭუა გახლავართ. Როგორც ხედავთ, დღეს ჩვენი სტუმარი არის ულამაზესი ქალბატონი, სკოლის მოსწავლე, ახალგაზრდა მწერალი, მომღერალი ბარბარე ჩიქოვანი. გამარჯობა. მოგესალმები ბარბარე, როგორ ხარ? Კარგად, რავი, კარგად. თქვენ? Მეც კარგად, მადლობა და მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი ჩემთან გადაცემაში სტუმრად. Საოცრად დაღრმავთოვანებული ვარ შენი ნიჭიერებით და მიუხედავად ამ მცირეწლოვნობისა ამდენ რამეს აკეთებ და ამდენ რამისთვის გრჩება დრო სწავლასთან ერთად. Ძალიან მინდა რომ ვისაუბრო ამ ყოლაფერზე. Შენ გაქვს უკვე შენი საკუთარი წიგნი, ასევე წერ ლექსებს, სიმღერის ტექსტებს, მღერი. Მოდი დავიწყოთ. Რითი დავიწყოთ? Მოდი დავიწყოთ წიგნით. Წიგნზე იდეა როგორ მოგივიდა? Ან წერა თვითონ როგორ დაიწყე? Წერა როგორ დაიწყე? Ეგი. Ну, თავიდან ქართულ წიგნებს ვკითხულობდი, სკოლაში მომაბარებდნენ, ну, რაც მომეწონებოდა და მაინტერესებოდა, ვირჩევდა ვკითხულობდი, მაგრამ ну, ჯერ თავიდან вообще, საერთოდ. Ну, სიმღერის ლექსები დავიწყე წერა, მაგრამ აი, ინგლისური წიგნების კითხვა რომ დავიწყე, დამებადა იდეა რომ მეც დამეწყო რამენაირად ასე აზრების გადმოცემა წერით ინგლისურად. დიახ, ინგლისურად, იმიტომ რომ მომეწონა ენა და ენათა სიტყვები ძალიან ლამაზი იყო და მაგარი. Ძალიან საინტერესოა მართლა და ამხელა ამბიცია, მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრ და დიდ წარმატებას მოგიტანს. შენ თვითონ როგორ აფასებ შენს უკვე ამ დაგროულ შემოქმედებას, როგორ მოგწონს? Მე მომწონს ვამაყობ. Ძალიან კარგი და თვითონ შინაარსობრივ ხარეზე რომ ვისაუბროთ, რაზეა ძირითადად შენი წიგნი, რომელიც უკვე დაივეჭდა? Წიგნი არის დროში მოგზაურ გოგოზე, 17 წლის არის და ну, არის ცოტა რომანტიკაც, მაგრამ გამძაფრებული არა. Არის ცოტა სევდიანია, ცოტა იუმორიც ალბათ დევს, გააჩნია ხა ადამიანს როგორი იუმორი აქვს, მე მეცინება ზოგადად ეძავი. Ну, ეგენია ძირითადად და ხო. Და ძირითადად ვისთვის არის ეს განკუთვნილი? Შენი ტოლი ასაკის გოგონები ბიჭებისთვის თუ უფრო დიდებისთვისაც? Თუ აი კონკრეტულად აუდიტორიის წოვანება თუ გაქვს შერჩეულში? Ანუ რა, ვისაც უნდა შევლე წაიკითხოს, მაგრამ ну, чем хала бавшები უფრო შეიძლება მიიხვდნენ და ზოგი რამე შეიძლება ცოტა დაეკრინჯოთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეგეთი ენითაა დაწერილი, მაგრამ შეიძლება მოეწონოთ უმეტესობას. Ასევე უნდა აღნიშნა რომ ძალიან ასე ვთქვათ გრამატიკულად გამართული ინგლისური ცოდნა არის საჭირო და ну, მოკლედ მაღალ დონეზე უნდა იცოდე ესენა რომ შეძლო რაღაც კონკრეტული წიგნის ან თუნდაც ლექსის ნებისმიერი რამის დაწერა. Შენ პარალელურად როგორ მუშაობ ხოლმე ამ ყოლაფერზე? Ანუ პირველი კლასი მასწავლიან ინგლისურს, ძალიან კარგად მასწავლიდნენ და ასევე ну, ან როგორ თქვა, ინგლისურად ვუყურებდი YouTube-ზე ვიდეოებს, თამაშებს ვთამაშობდი ინგლისურად და შემომესწავლა, მაგრამ ну, წიგნი მთლიანად ძალიან გრამატიკულად, ძალიან კარგი. Ანუ მთლიანად გრამატიკოსტრად არ იყო დაწერილი. Პატარ შეცდომები იყო. ეს რა თქმა უნდა, ეს ქართულ ენაში შეიძლება რაღაც კონკრეტული დეტალები იყოს, რასაც შემდეგ ასწორებენ ხოლმე რედაქტორები. Ასე რომ ეს არ არის პრობლემა. კი. ხო, და ანუ ინგლისურსაც ესე ყოველდღურად ვარჯიშობ, რომ გაიუნჯობესო ენა. Ძალიან კარგი, ძალიან მიხარია მართლა და შენი მეგობრები სკოლაში თუნდაც, არა მარტო სკოლაში, რას ამბობენ და აი როგორ შეგხვდნენ, როცა უკვე გაიგეს, რომ შენ საკუთარი წიგნი დაბეჭდე? Რავი, ანუ გაიხარდათ რა, ანუ სტორიზე დავდე ახალი ამბები და ანუ ერთი ორმა მომწერა სკოლიდან, რავი, გილოცავ რაღაცა. Ну, მე სკოლში დავარიგე წიგნები და სხვა სკოლის გარს მეგობრები წავს, ну, მაგათაც მაგათ უფრო გაიხარდათ, ანუ ძალიან ამაყობენ. Და სკოლაში ერთი ორი მეგობარი მყავს, ახლო მეგობარი. Მაგაც გავხარდა ძალიან, მაგაც. გარწმუნებული ვარ, ეს ძალიან საამაყო და სასიხარულო ამბავია და მაინტერესებს როგორ უკვე აი ისეთი ადამიანები თუ გხვდებიან და თუ გესაუბრებიან, ვისაც უნდა წიგნის დაბეჭდა ან თუნდაც წერს და ჯერ ვერ აცნობს საზოგადოებას და მკითხველს. თუ გეკითხებიან ხოლმე რჩევებს? კი, ერთი მეგობარი მყავს, წერს წიგნებს, მაგრამ გამოშვება ჯერ არ უნდა. Ну,
Da, vechmare bine că ți-ai pusă. Tu îmi cîți cauți romelia o cățeți, mă cîți să strătu pe obne bida. Tu da, scoanele de cala cățeți cam mera. Ce, mă special mai îți șans, ce vă pusă zlu. Mai îți dăm vedea să te cîți horat am engleză sura dar cartul. Ha, care cîți ho? Nu, da, am bine mă cîți cam amacșe cîți ho. Asta o cățe pe radu se pasuhi. Nu zaga da dăm engleză sura drăuț. Avem cîți cățe gnebi. Upro, met este cu oip. Oare romelit Ucați să gămosa cât ce mi-s emoție, pse că trebuie să zic că situație. Cartul este zălian, mă întorc, asta în lamaziena, magram englesura, după parto, ismă, lexiconi, tauși. Să ne interesăm, Martla, da, mă interesează și scârțunobe, scanț, debi, emoție, bi, rasa ce înganiți, stiți eristros. Nu, magas ca aici nu e ca rasul cerdo, ca să dimitero. Tu, magal, tad, rame, sevdian, scenas cer, Nu, ce le-a dat pseudian de imitare, rog și șeui ce de ragață, nu, tu, arcțin asta, ce le-a dat ca de vidge, de vidge, de vidge. Șeni, tu unde ți ignis șinearsi, scoane, dar mă bebis lecție, bis șinearsi, aris șeni fantazis, aruturi alurat aris, scoferi mă muhtari. A, nu, rasat cer, mart o fantazia aris, ce le-a dat realuri dialoge bic, o situație, mart o tagada că te buli. Că talin carki mihari am arătat, dar simgarist extreps, ce era seve. Am simgarist extreps, ce nu știu noi am gherib. Am o persoană mai interesantă, nu simgarist nici ce, ca cu se talin, talin, măcar era ca arista. Mă mihari. Asta e. Nu, tavidan, su tavidan, patara simgarist extreps, RD, magram, ar o acceptu curat că v-ați mai smegona, rupelia dihora, dar mere, de aceea am stau achit, că am o denimită, talin, mă uit, da, mi-a Tu gândeai ce au zărat randemne simgare, dar nu dau că e gămet tau, idem simgare ce era magram, nu, hmar, când am intrat în Republica, argata, mimic, oane simgare de. Da, da, mi-a fost, hmar, asta e bun. Ძალიან მიხარია მართლა რომ ესე ცდილობ და მშობლები თამაში ხელს გიწყობენ რომ განივითარო შენ საკუთარი თავი და იარო იმ გზით რაც შენ ქსიამოვნებს და მიიღწიო ამ კუთხით წარმატებას. მაინტერესებს მაინც რა რომელ სფეროს უფრო გამოარჩევ? სიმღერა უფრო მოგწონს და ამ სფეროში ამ ამპლუაში დგომა უფრო გიზი დავს წერის დროს უფრო კომფორტულად გრძნობ თავს თუ Tu ari se șentuis, dar ce Anu, nu, era o pro confortul, ia ce mi-a zis, mi rom, nu mai în smart tot, e da, argi, ce su gam, rom, ne vom te uala prit, ra, scoptem, da. Sim că rasot sa mgeri, studioș, nu, ghismen, ramu de nimeni de mieni, ho, da, o pro, ishara, exposed. Da, titcos, în moment ce upro medi pas cu globa, nu rat cum da ori, șem tvoș pas cu globa, didie, tumca, mes mișreni absolut rad. Șes, ahal clip să vise, ubrot mati. Ucoe gagicinda, da ucoe chatzere, șeni, gagicinda ideea, da hoce, șeni hma, da chatzere, șeni clip. Razi ai sclipi simgara tuiton la tematica zi? Nu, simgara, simgara este zi zalea, mă întors, mă bine, dar ima zi aram, nu, roța probleme biga, cu să ne vizi mie, scoare bași, a, nu, marto sudic za, ar ar se vopsro, gada ce am tas, arțaris, solving, a, solution arțaris, tu prod, ai, mhare, bim da modem, nu, ai, gzaro, ga, mă cuideam probleme, dar n-ar auzi, le vedi, ca să am, sudile mele, ca să. Kide motivația, scoip, s-a zleu, s-a golfrit, შენ აძლევ ამ კონფლიქტ მოტივაციას ხვებს და როდის გახდება ჩვენი საზოგადოებისთვის ცნობილი ჩვენი მაყურებლისთვის შენი კლიპი? Რავი, ჯერ არის. Სუმალე უკვე დაგეგმილი გაქვს. Ანუ ეხა ედიტინგია კლიპის და ჯერ კიდევ დამუშავების პროცესშია. მესმის. ინგლისურად და უაზროვნებო. იმიტომ რომ ინგლისურ წერ და ისე ანუ ინგლისურ ლიტერატურასაც იცნობ შე? Mi-ți რომ ქართული ლიტერატურასაც ბავშვობიდანვე ეცნობი. Tu მოგიხდენია და გიცდია ამ ორი ლიტერატურის მიქსი ესე ბჭალებში. Ანუ თუ არის ეს შერეული ერთმანეთთან? Არა, არ ვიცი. Თუ არის ისე განსხვავდება შენთვის? Ანუ აა, კი, განსხვავდება, როგორ განსხვავდება? Ნუ მე რასაც კითხულობდი ქართულად უფრო Nu, fantastica, ok, eu magram, sa tau pro sevdiani, oran, hoizit, merzan la mezico, da, inclusiv, e clar sa tu hulob, e că fantastica, magram, nu pro hierul. Hierul, de sa scarulo. Ok, de ce n-am copris șereva stut de oftu, și ai șeni mi-ar tulebe o prorocorieris. A, nu, ho, fantastica sa tu cer.
Nu, comedia ți-mi cu arțan, mine, comedia ta oțelă, dar vreau uite. Nu, se vedea nici unde e cu asta mai înț, nu, emoție bine. Ok, răspund. Romantică. Aha, Ici era mă interesebs, șen tu istu aris, este tia adamieni, uime, tundeți mongerali, anț erali, visat șen picrobrom, unda mi bazo, ai șen tu seama cu adamieni, vin stalian ghir, oarsta mokzons. Zambeli adamieni, e că timagram, cam o arcevi? Cam o arcevi. Mongeralia, Lana Del Rey, cu ea. Ce era cu unda? Ei, zambi, oars, mă cred că cu. Da, tu am scăpat să fiu întors. Ara, magram, nu, vindero, că te se domeni vico. Am luat argi o armara. Radcom. Pro, că te si, hoctei, cu alu sunt de acolo. Radcom, da, da, picrobrom șen am copru, tu ești zalim pe urla mea, că te da, martot hold, urat, te obrom șen, sa cu tari, ta ui, ca im jobe sau. Rasmet, cu șen sa. Ironul tu ești sebe, ze mahasiate, ze rocuri, harșine, canet, ai ecrans, mihma. Uite, nu sunt dobroc, arcasia de vicomara tu argamontezi, uite, nu taxi cu divorț. Uite, ne. Ar uite, ne, bara telefon și divorț, dar mereu m-au uite, sunt casia de vor. Da, zic, te drari, schomșeni, sunt casia de opnis mizezi. Scola. Nu, ca cu televizorul ăla mezareba. Mara, zang, am asta oblebim, ca asta poți fi magrebieri. Magram mai este stilul from Isau, homem, uite, ro, este stilul from Falde vole Paris, hoșeni. Samu m-a luat rasa pe lepta raga cu skegmași. Mă cred, zram, era lupa minda, au ținut bat. M-am gândit la bat minda, da, i se profesit, zare tot detectiv, mi-de cum o vedem. Au, țalin măcari. Criminalisti. Tu ghiți am scaus și jandri, stigne bisera, antuchit huo. Nu, chit sara, bucure, seriale, magram. Ere s-ar mici stia ce-i robit, pata la mâna cu ochii mactă, ere limara, argam o vide. Eu mi-am spus, mi-am dat, este tot atalien rtul, e da, dar ți-am luat la ucile, bă, zgamă chiva, tu m-a mușa obișnuit de vechi, te-am hlabi. M-am hlabi, bă, ze, rasit, bă, anu, sau m-am luat ras, picrobam, spero și rogor, hei, dau și în staus. Vreau, imediat, m-am nisa, rog. Famous, ca uhte, bine, rog. Ana te bun. Ok, da, tu. Tu gacus samu malod, hedva, concret ulad raspero ikneba sheni, nu radkma unda zalian biur spero shi ikneba, magram irti concret uli rashet absolut urat zarmatebul shedav shens taus. Mecveli tsera. Tsera, radkma unda, ke imes mis. Ras etqodi shens mkitkhvels, vinc tsai kitkha sheni natsarmoebi da vinc samumalod upro gaitsnoba da tsai kitkhavs. Ras etqodi mas da shen tsignit ris tkma ksurs am adamianebistvis. A ese igi, nu tu tsai kitkha jer minda utkha didi madloba. Imedia moetsonats. Da an tsignis tavare satkmeli aris rom, rats dars te sikates gaaketeb, magas khalki ar daivitskabs arasodes. Hoqtebt. Da nu anu, egre ხდები, ხდები კი, ხდები უკვდავი, რადგან არ დაივიწყებს სიკეთე, შენც რომ არ მაგარიყო, მაინც იქნები ასე. კი, ნამდვილად. არ დაივიწყებ. და ვისაც არ წაუკითხავს მას რას ეთქოდი? როგორ დააინტერესდები აი ამ შენს ციკლს? როგორ დავაინტერესებდი? Ну, ვისაც ფანტასტიკა უყვარს და თინეიჯერის ენით დაწერილი ციგნები, მაშინ ჯობია შემეხმია. ნამდვილად. თავისუფალ დროს ძირითადად როგორ ატარებ და რითი ერთობი? Რა ვიცი, იქით-აქეთ დავდივარ სახლში და ვითომ რაღაცებს წარმოვიდი. წარმოიდგენ ისევ და ისევ, იმიტომ რომ დაწერო ალბათ, ხო? ხო, ხშირად კი. კი. ძალიან განსხვავდება, ხო, დამთანხმებ ალბათ ლექსები, ანუ პოეზია და პროზა ერთმანეთისგან. შენ წერ ლექსებსაც? Ai ritmas, ai muza sa idem modis, rom ca ritmo, radzi, obișinar sau privadați colnairat. Anu, muza ta uitan, zaam pe ramit ca șele vom omi vides, ai nevis mie ramit ca geu, nevis, da mi geret, dar rot sau cer, am dat cer, ci, dacă mă spun, line. Ho, da. Ho, da, bols ca ritmo, ragat să zic, anu, ai tau și mic, te vei, sit, oameni, i ritme, bă, magasin, da. Și ce întrebași? I se uați ob, sit cu epsom, azi recondes, magne, lex. Da, e tanga ai ritmas. Șans roveli pe lex, tu, hoț, sau ghid, hau de se uți pat. Tu, mă, actez telefonul, da. Argi, mașini, gata, mă. Instagram se max. A, Instagram se, mă, ura, bă, s-a utrasat și aici, le vor, nu, hoș, șan, lex, avec. Ia, nu, ramcuia.
Instagram-ze scoasă helgeți. Barb Chikovani mazeria. Egrișel gulet mi-a povestit. Nu rog ce mă ocult, egrișel mi-a povestit, ro. Ce mi-a ibit, ro. Lexevia, hoptevit. Da, Lexevit, ce-ți cum la engleză renază. Zalien s-a interesat. Barbare, albat. Şi întâmplător, am văzut mașiere, am rătăcit un Mă realizez ce mi s-au gătit să mă gobari, dar ești scolis mă gobari, da, încă e de mine bine. Da, ce e ecran, evident, raset, odimat. Mie cu arhat zalion, mă duc. Cu engare și rasul, dau de aruiță. Da, șen raroli, ca cu șen iazrita, mă da, mie nebiți horubeși. Nu, ești mai spui cum are bit, da, am beura meșit, da, e simț, mai cum are bine, rat cum o dă, da, rat cu tavaria, cu e cu arhat mai, da, vendobit, etmens. Ei, radcvânda, da. Ai am armat abis mimoal gazebze, sirtule biram dengeșe cuadria. Dar rasu cașir de băieți, tădat. Zan bebre sirtule, kishem cuadan, da. Aris motivați să naclevo bai o camici. Motcani robic avian, prosta muzerul am cuanda. An da coi bulivic avi. Nu aris kide scoa probleme, bitromel mental health tehle pamar rauici. Că mesmis da, zilita da, albat am adamiani bătani, tat de obra mescoperi ca da la hoda, șerki, nu așa tot. Zalien s-a interesat, s-a văzut șeni masa ulablabis, vinț casa ulien, rad cum am dat, am ochi de buleba, șen s-a kmenuba, zau cu s-a kmenuba dicța, sferul șen tu ești homosea. Raske ulablabieni sini. Dar ți-am nebuli ora ucelul de amac oben, magram ai rogur apa sebe ne-am golfers. Ok, rog ai găsut, ignii dau cele zalien ga uharte, da, nu, meți mi harie rog care te mită rog, gui cu arset mai ti zalien, da, zan care vim asta lui bieren, cu not cu Da, acolo, șen, cruțină, pom, șen, tau și mi-am pasul cu evul vostru, a car unde ca cerde, da, ucelul va după meti, da, meti, ignii unde, da, beci, da, șeni, autorobit. Zalien Miharia Martla, da, dar ce mai bune var, sam mod, upromit, ad snobadit, ca tebe, im hribrom, upromit, ad gana uitare, ba im șentau, sam mi martula bit. Barbara, zalien mi darom, blitz interviu, ciao, dar o șentau, ne se odcuat, romelic upro, mit ad dan, hrib sa zgo dobe șentau, zalien sa interesuje, ce mi-o spun za debuli. Da, uite, otma șenho. Ciao, tole șeni sami sau cat sot fi seba. Seigi, ești liuar, e uiți zustat, nu, cuia niuar, nu, matematica și ea, cuia niuar, da, an, e asta ar picro, braut cu a, tu ca braze guliar, braut cu a, mi-te rog, mi-te rog, e nou, mi-te rog, mi-te rog, tu da nașa ulua, zan, tu da, tu da, mi-te rog, da, uiți, ce am să te braze de piu. Ok, e smart, la talie în cargă, tu se va da, vă pasă, vă amas, șentui sromelic nobili adamieni arisi seti, vi stai în stadat, să mă isurop de ceai san, au vizit alevas. Magalitan, au, da, uite, da, mine ce are de damele, mi-te rog, magalit. TikTok de gama populară, asta mă gândi. Nu are oar fani, mara, dar ca gogo ce-am stă. Ise, ramdenat, stilul, pro mai blitzing interviu ce dacă da, uhul, da, ghetoi, socialul Xel și ramdenat, stilul, pro popularul, orat ganes, adamieni, axeni, albăt. A, nu, stilul, pro, ce da, ca un snobil de mara, zandit, orat gavasa, arba ca trebuie, pro curtca, arba zile, nu, da, uite, suerti. Magram mai înscrie în darom, ce ar fi de gând, ufru, popularul. Ca hados. Să vorbim el. La tan, zambeuri, hate, arabic, automat să debat. Homagram, eshom, rața, ai șent, au zăt rom, cu popularul, biscarda, ualinațile. Am tot ce mi-a zrit, ce mi-a zrit, m-a zrit, nebismir speroșire și să nu dai o tormă de voli, mai înțeleg, coleba, da mi-a nebivinț, gaga critică, mi-a zis, cu atât am tot. Eu mă rog, ho. Carda voli, e scol, feri să-mi scol. Ce întuis realis, o zic argir ceva, ce mi-a zis, rad ce întuis mă uțiet, mere, rad ce mi-a zis, ce mi-a zis. Rad ce întuis mă uțiet? A, vici,
Anu, ăla de magari ce vart, de da ce m-am omța. Anu, ai zis rom, șen, șen, tau stuar da ehmare, bis cuau da ehmare, banu, șen, tau zis, ăla de magari psihologii, care vagre me ubneva. Ti zom oigo, na? Radcom, da, este alien, argi, ce varista, hot sa cu tartavi, da, ehmare, bane, nu sunt motivații, sunt hrivați, da, așa am de gând. Dar și tu mi-ai ghicit, era mi s-a interesat, da, care ghicit ceva, vin mestui. Veri zi, mi-ai ghicit, da, veri ceva, da. Nu, mă, te-ai să mă obșe, rauiți, îmi ți-am să mă uigone, da, da, e hmarat vorba. Mă, ești foarte hmarat, pe ce nici ceva, vei să ai. Mă, calitate, ceva mi-ai ghicit, era. Ce am smeg obrat să o nebătrat, da, din nici șobas, nu a nici eb. Ai, sunt cu asta, da, ghicere, da, e simtul, ce-mi tu, și tu, martul ai mesadine, da, i se da ghicere, sunt digula, i se ranu, metroelo de bine, șenga, nu. Cade, la ce ghilia i sca, că te metchi, da, tu, armostant, mașin, armi acție, ura, da, mai șen tu i sista, ule, da, șen tu i sca, că te pola pe rin, e crasu. Ei, Italia s-a interesat ceva, martul, da, ce mi-a zis, are martul cu o zi, schoară, țăbzățes, ceva aris. Ca să toalezi în ebeli. Cum se mit adrar, mă, cum se șen stau și șen ori copii tu se vezi rom, mit hara mă din mesit cu. Magalitat. Robiți, a. Robiți, mi-era armă. Ați mit hara zoc, ce hart sunt hasiați, da, are productul, hara mi-am spus, ce mi-a zis, ce-i zlevar, mi-a tot, mă, nu e scoila, are scolmenții, tot. A, rar, mă, tot. Isa, isro, rău braț de bi, hanna, han, rău, eu ne vira ca te bilo pe scoip, da, ce-mi tau sa-ți. Da, rău, isi, ar mom, tot, mere, bodiș tu, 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 tu ari si se ti super zala, centris, riscone sa ti isurubdi, da, ras ce tu lidia e super zalit. Mi-am gornic, ola sunt de super zala, super zala. Magalitate? Mind control cu ea, de minus vreo controle. Da, uite, eu pro... Scali romul meu, odam hol, mi-am iterat cum ola scuetareva. S-a interesat, Zalian, da, e să ti super zala, ar ari romelici, magalitate, da, ghehmare, bude, șenro, vin mes, da, ehmaro, upromitat ce zlo, mi se dahmareba. Ei, magalitad, pozitivul emoție bi scadat se mai sero, se n-arda igal. Da, energia arda ghe sau stau, gada se pozitivul energie, da, emoție bi da, ehmaro. N-am dat, da, pozitivul emoție bi energie bi cu ehmareba, ne bi smers, dacă mai și upro, armate boli ca uhtet. Rai mi-a pact i guit hari, șansa sa ha barbara, romelit, ce n-a arvitit, da, rați, ce am twis, auditorii stui, ma curăbule stui, sari sunt snobi. Da, da, mi-a nips ca curăb, ta i-am ragați, ca geba, șenga, tu gax, rai mi-a să te tuiseba. Tuiseba. Antun, da, șansa sa ha brai mi-a pact i tuiseba, tromaricos. Uite, rara, unde e cosa că te gamor ce ulicează? Ce le barțaris? Uite, ancem tu ești rați, mi-am zis, o, pe normalul, da, merg, uite, merg, cam orice eu. Ideea este, rău, ce merg, colaps, sau ce merg, zrati, mă zărăm, dar în hia, hara, da, mie, neptan, dar nu ar fi, da, să mă li arga, cu ce se mitat, rari, si se tira, rați, rați, adamie, nepși, ca hizia, nepși, da, și tu ești, o, să ai rați, ca praze, pas, ca hizia, nepși. Aris, ragața. Nu mă cred, hrșirat m-am dis, când a negătirea mea, dar ți-a nerevz mișlie, si sa ira, anu, rade sa ți-a sut hasia de ori, gabrea de bulivar în rame, da, vigat să mă dis, da, mi-ți cam zlaparac, dragat să debilu bazero, da, armeșuie bada, ei, bolos, rău, uheșa de omne, da, mă nebe med câtau în rame, și se atria, le-a scolat pe tocmai, mi-a ardam nașa uider, rata. Ok, mes mi-a strut sut hasia de gabrea de bulivar, ce obiera, marta, uite, ce obiera, ce obiera, ce și ai trebuit să dăm minit stilul și ai scam chiarul de vas mai înstă. Și era dar etcoba tmaraga. Mes mișeni. A da, imediat mă ucră, ca ai toalice ne vei ceni, grene vei da nu cu apă. Cum o să mă dai draga și ne sparbare, da tu ari si se tiram, rat șentui sari, ce da, da mă brcole beli sa și și. Mașine? Ok. Sucătăt rauit, se ham. Anu, scoat cu atros, scoat cu ramis mejinia, zogadat, nu. Este, tu ești ramis romes și eu de sara, e greu să-l copilul ar magram. Hanna Han, mejinia, ro, hahma, da, mi-i vizcos. Am zis. Da,
და ანუ სულ ახსოვდე, ჩემი აზრით ეს შენის ფეროც, რაშიც ხარაქტიურად და რაშიც ყოველდღე მუშაობ რო შენი თავი განავითარო, ესეც მაგას ემსახურება, რომ ხალხმა არ დაგიუწყდეს და შენი სახელი ყოველთვის დარჩეს მათ გონებაში. Ნებისმიერ დროს. Ai, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და შენგან როგორც 14 წლის გოგონასგან მართლა საამაყვარო მესმის. Ადამიანები, რომლებთანაც მეგობრობ, როგორები არიან ისინი? Ну, ан ძალიან კარგი ადამიანები არიან და რომ არ ყოფილიყვნენ არც მეგობრებდი, იმიტომ რომ რავი. Да, и ратვისებები აქვთ მათ ისეთი, რაც სხვებს არ აქვთ, ვისთანაც არ მეგობრობ. Კი, კი, ძალიან კაი კითხვა. Ану ვისთანაც მეგობრობ, ხშირად მიგებენ, ან თუ არ მიგებენ, ძილობენ რომ გამიგონ. Ну, ეხლა ერთმანეთს ვერ გაუგებთ, ძალიან კარგად, იმიტომ რომ მაინც სხვა აზრები მოგდით თავში, თუნდაც ერთი გზა გავიარო, მენტალიტეტი სხვადასხვა გვაქვს ორივეს. Da, anu ისეთ ადამიანები არიან ჩემს გარშემო, რომ ცდილობენ რომ გამიგონ და მეკითხებიან რომ რა იქნება შენთვის უკეთესი, რომ დაგელაპარაკო თუ დაგტოვო ან რაღაც ეგეთი რა. Მეც ეგეთი ვარ და ალბათ შემგვანაში გასაჭირო. Კი და ალბათ მაგიტომაც არიან შენი მეგობრები. Კი, ნამდვილად. როდის პატიო ბარბარე ადამიანს თუ რაღაც გაწყენინა თუ რაღაც გაგაბრას, აი როდის შეიძლება რომ აპატიო მას და როდის არ შეიძლება რომ აპატიო, რა პრინციპულად ამ რაღაც საკითხი თუ არსებობს, რაზეც არ შეიძლება პატიება. Არა, მე სულ პატიობ ადამიანს. Ну, შეიძლება ცოტა ხანი მაინც ნაწყენი ვიყავ გაბრაზებული, მაგრამ გადამდის მალე რა და პატიობ, მაგრამ თუ ძალიან ცუდი რამ ქნა და ანუ საერთოდ არ ნანობს და ვერ მიხვდა ცუდი რამ ექნა, ანუ აღარ მივიღებ შემთხვევაში უკან, რაც არ უნდა იყოს. Ну, თუ ახლა ინანა და მიხვდა რაც არ სწორად ქნა და აღარ იწევს ამას, რა თქმა უნდა, მიირცემ რამდენიმე შანსი. Да შენ მაინც მიიღებ ამ. Ars ძალიან ხშირად კარგავ ნივთებს თუ არ კარგავ ნივთებს? კი, სულ კარგავ ნივთებს. მართლა და ყველაზე ისეთი ნივთი რა ყოფილა, რაც დაგიკარგავს და დღემდე ანუ პრომ დაკარგე. ერთი ბეჭედი. მართლა ალბათ ნაჩქარი იყო ან კი, ნაჩქარი იყო. Არა უშოს ვიპოვი. იყო როგორმე. მართლა მაინც არ კარგავ იმეც ესე იგი. რა სამითვისება უნდა ქონდეს ადამიანს, რომელსაც შენ მიიღებ მეგობრად ან თუნდაც უფრო მეტად ახლო ადამიანად, აი რა არის ის სამითვისება, რაც აუცილებლად უნდა ქონდეს მას? აჰა, ესე იგი, ნუ პირველ რიგში უნდა იყოს კეთილი, რომ ცდილობს რომ გაუგოს ადამიანებს და ნუ ტყუილა არ დაიწყოს ჩკუბი და რაღაცა, რა ტყუილა არ გაბრაზდეს რაღაც, ნუ რა ვიცი. Და ეს პირველი. მეორე უნდა იყოს ну ткуяни ха тинейджер ха ткуяни უნდა იყოს ეხა ძალიან ისეთი ვერ მეკნება მაგარი მოლოდინები მაგრამ თინეიჯერის დონეზე უნდა იყოს განვითარებული იმას გულისხმობ რომ ანუ ტყუილა არ უნდა ტექტეს ამბებს და ემოციური ინტელექტი განვითარებული უნდა ქონდეს იმიტომ რომ ძნელია ეგეთ ადამიანთან კონტაქტი ვიც ну პატარა რაღაცებზე ძალიან ისე უყურებს რა და მესამე უნდა იყოს პოზიტიური ну იმიტომ რომ პოზიტიურობა ხოხდები ძალიან. Да, იუმორის გრძნობა ალბათ, ხო, პოზიტიურობასთან ასოცირდება. კი, ნამდვილად მეც გეთახლავი და მაინტერესებს შენთვის რომელი კომპლიმენტი, აი რა კომპლიმენტს გაძლევ ხოლმე ძირითადად, რაც ძალიან აგავსებს ხოლმე ემოციებით. კომპლიმენტი? Ну, комплименты, ყველა კომპლიმენტზე მე გიმება, იმიტომ რომ მიყვარს კომპლიმენტებს, რომ მეუბნებიან. ყველას უყვარს ზოგადად. რა თქმა უნდა. ყველაზე კარგი კომპლიმენტი, საერთოდ რაც ანუ გარეგნობაზე რო არ მეუბნებიან, რომ მეუბნებიან რაღაც მაგალითად გონებრივ განვითარებაზე. რა კარგად მოკლავდები შენ პრობლემებს ან რა სულ კარხასიაზე რო ხარ, ძალიან მიხარიან რაღაც ეგეთ. ეგ კომპლიმენტია, ხო? კი, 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 ნამდვილად და ეს მართლა სასიამოვნო კომპლიმენტია, ვფიქრობ. საკუთარ თავში ყველაზე მეტად რა გიყვარს ბარბარე და რა საფასებ და რა არ დათმობდი არასდროს? ვიცი ალბათ ქართულად მოგვიყურება patience. აჰა. და ანუ შე მაინტერესებს რა არის ის თვისება, რაც გინდა რომ გქონდეს და ამ ეტაპისთვის ჯერ გამომუშავებული არ გაქვს. კი არის ეგეთი რამოდენიმე, მაგრამ ანუ უფრო მინდა რომ ნაკლებად ისე ემოციური. ხო. Ну, кай эмоციურობა, თქვათ რომ ის როგრძნობ ემოციებს ძალიან კარგია, მაგრამ აი, გადაჭერბებული არ უნდა იყოს, თორე შეიძლება ბევრი რამ ჩაშალოს და გააფუჭოს და ვეღარ დააბრუნდება მაგას შეიძლება. კი, კი, მესმის ნამდვილად და გადაცემის ბოლოს აუცილებლად მინდა რომ შენ
Ahla rasaki satschar, mumaul și saumul, uprozor, dasrul, asakše, usuroșen, taus raime, rasusurov, diraset, hodi, dar agori maulodine, bigok, sa vis, esaubrovi, saumul, centaus. Anu rauici, supozitiuri, gauri, mgehoti. Da, nu bednieri, gauri, armat ebuli, hot, atac argadistaule. Da, ai gata. Și dar asperoșii usurub cuvază mea, dar gândi tare băs. Și cu asperoșii lasat smoke de fost ce obie roc, argat vețat roc, argat vist aulă, da, gândi mai tare, mi tare egalis, dar mă te vis. Formă, ok, n-am duat, da, țalian, mi-e pirata țalian mindar, omigo, țarmat e buli bednieri, lahi, ovul, tu ești așeni, țarmat e bit, am acoptat scoila, șeni scarșe, mă dăm trienet șeni, sacartul, și vin scorup, se mi-e omul, șeni harce, ani cu atnis, si am acasam, mă lod, da, upromit, da, unde cu asa helo, s-ar ta șor să mă aștept, vite, țarm, hol, sacartul, și țalian mihari, arom, tresi, au ce am gălit, se mi-e omul, de upro, ah, lus, ca ghicna, ce am acorabil, ma, dar ține bun. Dar ce nu bolii varum, samu malod, upromit și surprize bit, quest umre bit, da si echle bit, da, kem și to bebi. Madlubat, ideea e, madlubat, că nu am cu ureț. Madlubat. Pedni erat, trebuie bit.